მოგესალმებით. Hi. ჩვენ ვართ მომწვეულის სტუმრები, ექსპერტები სხვადასხვა საკითხში და მე და სალმა. მიკროფონთან რა გინდა? მოწვეული ექსპერტები. ექსპერტი სხვადასხვა საკითხში. რატომ აქ სიმინისტარო? მე ახსნან და მე დავწყვეტ უსწავლო. მანამდე მოგიჭირდა. მოგესალმებით მეგობრებო. შეკრა ხლა ხელი გაქვს უმფარავ სავარაუდოდ. კარში აღჭამ წალდა მისიხში. ეს ვატყობ სანდერს ვიჩხუბებთ. ყველა მიმართულები. ოჯახის კარტებს გავხსნი დღეს ესე. მეგობრებო თუ გინდათ საიდუმლო. შეკო შეიძლება თქვა წარმატებული ოჯახის საიდუმლო? შეიძლება. თუ იცი კი. დღეს მოკლედ ჩვენ მეგობრებთან ერთად ვართ და გადავწყვიტეთ რომ ესე ხალხში გავერიოთ და რაც საქართველოში ჩამოვედი სულ გვეუბნებიან რომ მოიწვიეთ ვინმე პოპულარული ინფლუენსერები რომ გაზარდოთ ეს გამომწერთა რაოდენობა ჩვენ აი მოვიწვიეთ აქ ორი უპოპულარულესი ადამიანი უამრავი გამომწერი ყავთ შეგიძლიათ აი დავლინკავთ და ამათ პროფილებზეც გადახვიდეთ და მიტარას გამოიწეროთ ვინ რატომ იყურებ ეგეთი სახით არაფერი და ვითამაშებთ ჯოკერს ყოველთვის ნაცნობ ჯოკერს და პარალელურად ნატას აქვს ჩვენთვის მომზადებული კითხვები რაზეც შევეცდებით ზოგჯერ სერიოზულად, ზოგჯერ არასერიოზულად უპასუხებთ. თქვენი ნამდვილი სახელები გავამხილოთ თუ რამე ის კოდური სახელები მოგიფიქროთ და ეგ გეძახოთ. მე პირადად გაგიცნობთ, გამარჯობათ, მე ვარ შაბა არევაძე, პროფესიით მეუღლე. მოწოდებით მამა მეუღლე, კარგი მეგობარი. ეს ის არის ლაბრადორი თქო რომ ვიწახდით. აბა ნახე თუ არის ლაბრადორი. გადავამოწ. და ამ შემთხვევაში აღმოჩნდით ჯენტლმენ და ბოლო ვიყები ჯოკერშიც. მე ატუზე უკვე? კი. მეთქი ესე მართლა აიღო თავის თავზე. და სალო. მე სალომე. უბრალოდ და ბევრი საინტერესო და კარგი დისკუსია გაგვივლია სალოსთან ერთად და დარწმუნებული ვარ. ხო, დიდწლიანი მეგობრობა გვაკავშირებს ჩვენ სამს და მე ნინი შემოგვეტანა. დაიწყე თუ ვიწყებ. ხო, მე მას წინასწყვეტს გავაკეთებ, მაგრამ კი იცით, სხვებისთვის ვაკეთებ წინასწყვეტს, რომ ჯოკერი არ ვიცი კარგად, მაინც რო იცოდე. დავუძვდეთ ჯოკერში ჯოკერში. თამაშობ. კი, ის თქმა მინდა და რომ ეგრეთ წოდებულ პარებში, ანუ წყვილებში მე და სალომე ერთად ვითამაშებ და ორი სკამის დუეტი ნატა. ხათლელი აქვს რომ გვანგრევს უკვე და შეგვეცდებით რომ რამე ვქნათ. ზედა. ხო იცი რომ არ უნდა გამხიშტო. ანუ მე თუ მიმყავს არ მომიჯოკრო. წერდა, ნუ მათქავინოთ ხოლმე მალე თქვით, თქვენი ოკეი. ესეთი კონტენტი იმან არ წაიღოს, ვინ რას ამბობს. ვინ იწყებს? მე პასი. ასე. ცხოვრება სიურპრიზებით არის აი სავსე. ესე როდესაც შემოწიალდება. ერთი. არ დასალოდე ძალიან გამოცდილი ჯოკრის მოთამაშე ზოგადად და. ხომ არა ბოლო აი მირის ახლა ჯოკერი ხმე. ორივე გახიშტა ნინი კარგია. ნინი კარგია. ეს ფორა იყო რა. ეს ფორა იყო ხოლმე. ხიშტი არის წამოწევა. აბა ეხა 200 და 500. კი. აუცადმი შევდახდი. აუ ესეთი ჭინჭყები არის, ვისაც არ უყვარს ხოლმე წაგება და არა შეიძლება. ვის უყვარს წაგება? ჯერ წინ ვარ. მოდი ამასობაში მე ერთში კითხვას შემოგაშველებ. ჩათვალეთ რომ საჩუქარია. რადგან მოკლედ, ანუ რადგან ნინიმ ხა ჯოკერი ითამაშა აქ, მაგრამ ამ კითხვას დავსვამ რა. რომ აი ჯოკერის თამაში ერთი კარტი რო გქონდეთ ცხოვრებაში, ჯოკერი და ერთხელ შეგეძლოს გამოყენება. რომელ პასუხისმგებლობას მომოტოვებდი მაგითი რა? აი რაღაცას აღარ გააკეთებდი საერთოდ და აი ამ ჯოკერს ითამაშებ და იმ რაღაცას აღარასდროს აღარ გააკეთებ. და სრულიად გაქრება ჩვენი ცხოვრებიდან? ხო. ის ვიღაცა ან რაღაცა? ნუ ანუ პასუხისმგებლობაზეა, მაგრამ თუ გინდა ვიღაცაც გაიყვანე. მე დავარიგებ ამასობაში 2-2-ს. მე დავიწყებ შეიძლება? დიახ, შეიძლება. მე ჩემი ცხოვრებიდან გავაქრობდი 9 to 5 jobs. Actually 10 to 6 jobs. სამსახურში რო ვიარო, მაგას გავაქრობდი და
მაგ ჯოკერს გადმოვდებდი საერთოდ, იმიტომ რომ მე დისტანციური მუშაობის ქალი ვარ. სახლში უფრო ბედნიერი ვარ სახლიდან მუშაობით. აღარ ისე რა უნდა გავიდე, მაგრამ აი სულ რო ყოველდღე ორშაბათი პარასკევი სამსახურში ვიდე, რომ მაგას გავაქრო. ანუ ოფისში ყოფნის ვალდებულებას. ოფისში ყოფნის ვალდებულებას, ნამდვილად. შეიძლება დაიწერო. მე გავაგზავნებ მინიბარემ ახლოს გაკმედი. მე ყველანაირ სამედიცინო პასუხისგებლობას გავაქროვდი მაგ ჯოკრით ჩემს და ჩემი ახლობლებისთვის. სამედიცინო პრობლემებს. ვაუ. როგორი ეგოისტი ვარ. ანუ შავს ავიტან სამსახურში სია. მე ნაფიცაჯულობის ვალდებულებას გავაქრობდი. ხო? რატო? მიზეზი? იმიტომ რომ როგორც ვიცი, ახლა თუ გაგიწვიეს ვალდებული ხარ, რომ წარდგე და დაისწრო ესე რომ ვთქვათ, განსაჯო ვიღაცა. ხო, მაგრამ მაგაზე მანამდე ხელი მოწერილი უნდა ქონდეს, ესე თქვა ხوار დაგადგება ვინმე, თუ დაგადგება. და უღორის თქმა არ შეგიძლია მე მგონი. ხო, სანამ ხელი არ უნდა მქონდეს, ახლა შეიძლება ვინმე ჩამომაკითხოს? ვის მითხრას. ან სახში შეიძლება მოგიტანენ მაგას, აი როგორც გაწვევა ხდება ჯერში. მთელი ქვეყანა მაგისთვის შრომობს, როგორმე ინსტიტუტი დავამკვიდროთ და შენ ვაფშე აქ ხო? თავისთვის რომ ჩემი არ ან მარტო შე რო ხო, გამოტოვე. პირადი მასპინძლობა არ მინდა ავიღო ვიღაცის ცხოვრებაზე გადავწყვეტო და მე ესე რომ ვთქვათ, განშის სინდისი მაწუხებდეს სწორად მივიღე თუ არა გადაწყვეტილება მაქვს. აუ მანდაც ისეთი ხაურებული შექმნები მაქვს, მაგრამ იმიტომ რომ ცხოვრებაში ბეჭო ყოფილა ისეთ მომენტი რომ რაღაც პასუხისგებლობა არ ამიღია და მე ჩემზე ბევრად არაკომპეტენტურ ადამიანს აუღია ეგ პასუხისგებლობა და ძალიან მინანია. შეიძლება. 12 განსხვავებული მამაკაცი ნახი გაქვს? ხო. ხო, აი ძალიან კარგია. ძალიან მიყვარს მე აქ ფილმი და მაგრამ საინტერესოა. შუალედში ხوار გავუშვეთ. მინი შენი თქმა. ჩემი თქმა, მე ვარ ბოლო ის რო და გახიშტვა არ მიჭირდება. არის მინიშნება და მინიშნებებზე დაუწერე ერთი. ანუ რამე ეს არის ეგეთი წესი არსებობს რომ კი, რო არ უნდა მიანიშნო და ავე მარია არ იმერო სიმღერა. არ ვიცი რა ვაკეთებ. ის რა გავუკეთე. მე შენ შეიძლება გაფუჭებული ხარ და მიწა. აი მე. ნეტა არ გამიწიო. რეც გული ყავს. თან მაღალია. ნუ სხვა გზა არ ქონდა. მაგნე რაღაცებს ვერ ვხვდები სამ. შეიძლება შეგვიძლია. ძალიან ედვარდს დონეზე საუბრობ ხა, მაგდენი რაღაცები არ ვიცი. ჯოკერში. აი, შევეს გავაკრობდი. პასუხისგებლობას მე გავაქრობდი. თან ფიქრობდი ხა, მაგიტომ ვიყავი გაყურსული და გავაკრობდი. დროს ვიგებდი. ყველა მაშინ ამას ოპაში. გადასახადების გადახდის პასუხისმგებლობას გავიქრობდი ესე, რადგან საუბრობ ჯანმრთელობა უკვე დაიკავა. მოდი ამ გადასახადები ვარ გქონდეს არასდროს არაფერი. იცი როგორ გული მტკივა 34%. მაგრამ გადასახადი არ გადაიხადო? შემნებაზე იყოს. ანუ აი შენ ხო ტოვებ ესე შენთვის. მეც გამოვტოვებ, აი მე არასდროს არ გადავიხადო გადასახადი. არანაირი. ოკეი. მიღებულია. ეს ბეზია ეხა? ოკეი. ბეზკოზირა. ბეზკოზირა. აქ ის ყოლაბა გაივსებოდა დღეს. ჩემი თქმა? კოზირო. აუ არ ვიცი. აუ ერთს ვიტყვი. ნატა. ანუ 34%-ია შენი შემოსავლო გადასახადები. დიახ, 34%. ამ ეტაპზე კი. არა, ჩემი უფრო ნაკლები არის, ჩემი 24 არის, იმიტომ რომ 30 წლამდე დედა ვარ და ეგ შეღავათი ხო გახდი 30 წლის ბოლომდე მეკუთვნის ეს შეღავათი. ესეთი ლოიალურია უნგრული სისტემა. ჩვენთან არის 20%, ხო? ხო. და პლუს კიდე 10% არის საპენსიო სიმღერაში. შეგიძლია ჩამოყალიბო. როგორც მისთვის შეტენვა ბევრი. ჰა. ანუ ზედმეტობით ვარ. კარგი რა. ახლა შენ თამაში დაგვიწყდეს ნახლა არ გამოიწეს. ხო. კარგი, სანამ შაკო. გაჭიქინი. სანამ შაკო. მაშინდა. შაკო არიგებს მე ესეც და მე მკითხავს დაუბრუნდები, მაგრამ ამ შეკითხვას დავსვამე ხა. ანუ ცხოვრება რო იყოს კარტის დასწა, რომელი კარტი იქნებოდით ჯოკრის გარდა? ვაუ. როგორი მხატვრული კი. ვაუ. თუ სკენტა. სკენტი, აი ნინი როგორი ის. სკენტი. სკენტი რატონენი?
მაინც და მაინც. კენტი არის აგური. მე ესე მაინც მემერლების რძლობა. თვითონ სახელიც მომწონს და ახლა დავფიქრდი რაღაც ასოციაციურად რაღაცნაირად წავიყვან, რომ ტუზია რა რაღაცა. ხო, მაგრამ აგური რატომ მაინც? წითელია და გამომწვევია და ყურადღებას მარტივად იპყრობს და ჭყვინავს და კაი ადამიანია. ან diamond ნახე, უყურე ჩვენთან ხო აგური ქვია, მაგრამ ინგლისურად ქვია diamond. აი, მადლობა ნატა. რა ქვია diamond? რა ქვია აგურს ინგლისურად? მომწონს ეგ რაც ქვია. შეიძლება დაუძახოთ ეგ, ან მაგრამ მე მგონი ისე თავდაჯერებულად თქვი რომ მე დავიჯერებდი. რაღაცა უცებ დავფიქრდი და spade არის ყვავი, მაგრამ diamond. ხო, მე მგონი diamond ქვია. მოკლედ მაგიტო. მადლობა ყურადღებისთვის. მე არის დროს არ მიფიქრია მაგაზე ძალიან ცნაური კითხვა. გვინდა არიგა, შენ და არიგე, ხო? კარგ სამჩევდი და რადგან აგური დაკავებულია უკვე იყოს ტუს გული ვიქნებოდი. ტუს გული რატო? გული. ავით. გულიანი ადამიანი. დიახ. აი მეც უფრო წითელი კარტებისგან გადავიხარე და მაგიტო. ყვავი მაინც ცუდ ასოციაციებს მართებს. ვაი. ექნა მე. აღარ თემატიკიდან გამომდინარე მოვედიდე და გული დამრჩა. კაია. მეყვარს თქვენ ადამიანები. დამაკალი. სულ არ აქვს მნიშვნელობა რომელი არის ეს. ყვავი არა. ეს ბავშვი კურდიკალია. ხო, კურდკალში კურდ არა, მაგიტო მაგასთან მეორე სახელიც გვაქვს. არ ვიცი თქვენ გვაზაური. არა, სხვათა შორის გვაზაურზე არა. კურდკალს ვეძახდით, მაგრამ სხვაგან გამიგია ფსიტიან ქალს ეძახდნენ ხოლმე მაგ თამაშს და ხო და არა მე გავიქნებოდი ისე ზოგადად ჩაკო შენ ვინმეს მოაფიქრე არ ვიცი ეგ კომბინაცია მეც ამ სადღაც გავიგე ეგრე თამაში საინტერესო ეგრევე მაღალ კარტზე რატო წახვედი? ამბიციური ადამიანებია ხო, მაგრამ უმაღლესი არ არის. ანუ ძირითადად მოლოდის ქმნიან რომ ყველაფერს ჭრი, მაგრამ გაქვს ჯოკერი, რომელიც შენ ჯოკერის გარდა და შეიძლება არ შეგიძლია არჩევა, მაგრამ ყველაზე მაღალი ცადე რაც გაქვს. თან უყურე ანუ საუკეთესოში თქო მაგრამ უყურე ეგ ხო გააჩნია საიდან უყურებ ტუზი შეიძლება იყოს ან დასაწყისი ან ბოლო ეგ არ არის აუცილებელი რომ რადგან ჯოკერს თამაშობთ ალბათ მომდენად გამომდინარე როგორც ძლიერი კარტი ეგრეა და ცალსახად თქვენ ესე რომ თქვა დაუშვით რომ წაღება გინდა ყველაფერს ხო მაგრამ ცხოვრებაში ხო არის მომენტები რომ რაღაცები უნდა გაუშვა ზოგჯერ ვერ მიგვაქვს იმიტომ რომ აი მაგალითად აქ რო ეხა ყვავი იყოს ჩემი ტუს სკენტი საერთოდ არაფერს ხო არ წარმოადგენს თუ ვიღაცას კიდე სხვა ფერის ყვავის კონდეს თუნდაც დაბალი მაგ ალბათობას უშვებ მაგრამ ეგ ახლა მომაფიქრდა და არ მომწონს ვიღაცა რომ შეიძლება გაგჭრას ხო არა უნდა გეთქვა ტუს კოზირი ვიქნები მაგრამ კაი კითხვა დასვი იმიტომ რომ მე გუშინიდან მოყოლებული ძალიან მომწონს შენი კითხვები იმ ქალებთან დაწყება ერთი თქო უთხარი ანუ ორ გარდა ვარ და ბას მაგრამ ჩემი აზრით ადამიანის ბუნება ამას ემოწყობილი რომ ყველაფერი საჩვენოდ გვინდა რა რაღაც მომენტებში ნინი შეიძლება მაქსიმალისტები და რომ ვიყოთ და ხო შეიძლება უკეთეს შესაძლებლობა რომ მივიღოთ თუმცა თორსა არჩევანს ეხება საკითხი ხო და ძალიან ბუნებრივიც არის რატომაც არა ეხლა თან აქ რო რაღაცა სხვა რაღაცები დამატებით მოეუბნები ეგ არის მინიშნება ანიშნება ჯოკერია მანიშნება ეცოთი ჯოკერი არის ექვსიანი ყვავი და ექვსიანი ჯვარი კაი მე ძიძიასობით დავაწეროთ სადღაც დამოვიდე ხოდა ანუ საუკეთესო საღებას რომ ვიღებთ ახლა როცა არ გვაქვს დამატებითი ფაქტორები მაგალითად ვის ვუტოვებთ შედარებით ნაკლებს მაგ შემთხვევაში ლოგიკურია რომ საუკეთესო აირჩიო მაგრამ თუ შედარებით ნაკლებს შენთვის ძვირფას ადამიანებს უტოვებ მანდ უფრო მეტი мотиваცია გაქვს ხოლმე რომ თქვა საუკეთესო ნამცხრები შენ არ არის კი რომ არ და კი მგონია რომ ძალიან ჩაუღმავდით იმ შემთხვევას რომელიც და მე ვიქნებოდი ვალედ ყვავი იმიტომ რომ მე დამაკარგავად კი ჩემგან დამოუკიდებელი ფაქტორების გამო მომიწია არჩევა სამეჯერ უკვე ისმის გული მე რამდენი გადავედით სელფის ნაწილზე იმიტომ რომ რაღაცა ციციტაცებში მოგვიწია ჩაწერა მაგრამ არა ჩვენ არ ვნებდებით არა მე რამდენჯერ შემდეგი შეკითხვაც მაქვს ამასობაში თქვენ აი შემოგევლა მეცანი დაიწყოს რამდენი უნდა რთქვა მე ვიცი უკვე რამდენი 2
მე რა არის თქვენი დამალული ჯოკერ ალანტი არ მინდა რომ თქვა. რასაც არ ვიყენებ? რასაც იყენებ, რაც ანუ შენს თავზე ესაუბრება ხალხს რა, ანუ კარგად. სამი. დამალული მაშინ არ გამოდის. დამალული არა რა, ისეთი თვისება, ან ტრიკია, ინგლისურად ტრიკ ძალიან კარგად რა. რომელიც ხალხს აკვირვებს შენზე, მოდი ესეთი ფორმულირება გავაკეთე. ორი უნდა მე მაქვს ესეთი რაღაცა, რომ ტრენინგებს რო ვატარებ, ყველას ვეუბნები რა, რომ ყველას გააქვთ რაღაცა ჯოკერი, რაც არ აღმოგიჩენიათ ჯერ საკუთარ თავში და აი გადამწყვეტ მომენტში შეგიძლიათ რომ გადაარტყათ და ძალიან ბევრი ადამიანის მოტივატორი გახდეთ თქო რა და ეგ რომ უყურებ ხოლმე სახეზე რაღაცა ძალიან ინსპაიერდ რო არიან, ეგ ძალიან მომწონს და მე ნელ-ნელა იხსენებენ რა და რამდენიმე მათგანი მოსულა კიდევაც ჩემთან და უთქვამს რომ ამ ყველაფრის მერე ძალიან მიყვარს ეგ სიტყვა რა მოკლედ რა ჯოკერის გამოყენება და ისევ მე დავიწყო ჯოკერი არის ორია შეტენვა ანუ მე ვიხიშტები ხა და ეგ სიტყვა ძალიან დაიწყე არ ვიცი მე მგონია რომ ჩემი ჯოკერი არის ემპათია ძალიან შემიძლია თუ ხასიათდება ადამიანების გაგება მათ მდგომარეობაში შესვლა და მასზე მორგებული რაღაცების კეთება. ოღონდ ისე რომ ჩემი საჭიროებები არ დავივიწყო რა. მარტო ისე რომ ფერი ვიცვალო და შენ დაგემსგავსო და რაც შენ გინდა ის ვაკეთო, ასე არა. ისე გამახსენდა? ისე რა, ჩემიც რო იყოს და შენიც რო იყოს და მე ყველაფერი. რას გეძახდი გახსოვს ესენში? რას? რეციპროკული ალტრუისტი. ხო. რეციპროკული ალტრუისტი ნიშნავს, რომ სიკეთეს არ მინდოდა ახლა მაგის. ნიშნავს, რომ სიკეთეს ვაკეთებ, მაგრამ მინდა რომ დამიბრუნდეს ეს. ეს არის. ხო, ემპათია არის ჩემი ჯოკერი და ჩემი ძლიერი მხარე მე და ეს აკვირვებს ხალხს შენზე? დროთა განმავლობაში დამინახავს, რომ ვიღაცებს ეს ყველაფერი დაუფიქსირებია რა, იმიტომ რომ ბევრი შეიძლება არ იყოს მასეთი და რაღაცა აი 20 ადამიანი როა და ემპათია ზოგადად ძალიან გამორჩეული უნარია, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მინახავს ემპათიის კარგი უნარებით და ნამდვილად გამორჩეული ტიპები არიან რა, რაღაცა. არა, ხო, ძალიან კარგი ისეთი მაღალი არა ყოველდღიური, ანუ ვერ იპოვი ბევრ ადამიანში ემპათიის კარგი, განსაკუთრებით რაც შენ ახსენე ის რომ ემპათიური რო იყო, ერთი არის რომ გაუგო სხვას, მაგრამ მეორე არის რომ შენზე გავლენა არ მოახდინოს და დარჩე. ეს ძალიან დიდი კონტროლის მექანიზმია და ძალიან ნიშნულოვანი. ემოციურად რო არ იმოქმედოს შენზე. ჩემზე ძალიან მოქმედებს მაგალითად, შეიძლება ვიყო ემპათიური, მაგრამ მე ემოცია გადმოდის ძალიან ჩემზე და აქვს. ხო, აქვს გავლენა ჩემზე ძალიან. ერთ-ერთი ყველაზე დამალული და მნიშვნელოვანი თვისება ადამიანში ეგ კონტროლი ასე რომ ვთქვით. კი. თქვენთან რა ხდება? სხვათა შორის მეც დაახლოებით გავსი რაღაც ის თხას ვაპირებდი, რომ გონია რომ შეგოსამაშის ჯერია, ხო? არა, ნინი უნდა ტოლერანტული ადამიანი ვარ. რაღაც მომენტში ჩემი აზრით ეგ ემპათიურობასთანაც იკვეთება. და შესაბამისად ყველანაირ ადამიანთან შემიძლია კომუნიკაციის დამყარება და თან ისეთი კომუნიკაციის, რომ ჩემს ხედვებზე და ჩემს განწყობებზე არ მოახდინოს ძლიერი გავლენა. მithumetes მე რო ლაპარაკობდი რაღაცები დამოვიწყდა და ასე მქონდა ნათქვამი. და ორია შემიძლია რომ არ წამეღო თან. მე ცხობასი მაქვს ნათქვამი, კი. მე ორივეს ერთად არა და სულ ფიქრობდი რომ multitasking-ზე ჩემი. კარგი ძლიერი ჯოკრის თამაში ერთ-ერთი მუღამი არის რომ კარტი არ უნდა იცოდა შენ მომოწინააღმდეგებანი. არ უყურებ, ვერ მისალომე არის ძალიან პატიოსანი ადამიანი. არა, არ უყურებ, მაგრამ მე ვერ ვცხვდები, მაგას მიხვედრაც უნდა. ხო. სულ ეგ იყო ისეთ თქოს ვიდოდა და მაგის გამო გამოფუჭდი. ძალიან კაი. ძალიან კაი. დაგანახე თან შენ ძალიან კაი კიდევ ერთხელ. მე გამოგვიწერონ თან, ანუ ის თქვენს მოუწოდეთ ხალხს, რომ გამოგვიწერონ უკან ორი სკამის და აქ მაწერია რა მაწერია? ბაპტიზე რო იყო და ნატამ რო ძალიან ემპათიურად შეხედა ჩემ იმას გულის კიბეს. და იყვანა თქვენ. ძალიან კაი. თქვენთან რა ხდება? აი სალმემ რო ახსენა, ბარემ მაგას გავაგზავნებ multitasking-ი რა. ბევრი რაღაცას ერთდროულად კეთება და მგონია რომ ეგ აკვირვებთ ხოლმე და მაგიტომ მგონია რომ ეგ საკმაოდ აი ხა სამსახურში განსაკუთრებით, მაგრამ სახლშიც მგონია რა. რამდენიმე რაღაცას
ერთდროულად რამდენიმე რაღაცაზე ერთდროულად შემიძლია ვიფიქრო და ვაკეთო თან. ანუ აი რამდენიმე პროექტზე ერთდროულად ვიმუშაო, რამდენიმე სახლში რაღაცაზე ერთად ვიაზროვნო და ეგ მგონია რომ საკმაოდ ისეთია. მაგრამ ერთი ის მაგაზე სულ ვფიქრობ ხოლმე რომ არ მგონია რომ სამუდამოდ ესე იქნება. მგონია რომ რაღაცა ასაკში ეგეთი რაღაცები ნელ-ნელა უკვე ფერმკრთალდება. და მაგიტომაც სულ ვარ ხოლმე რომ აი ეხლა რაც შეიძლება მეტი რაღაც მინდა ვისწავლო ამით, მეტი გამოცდილება მივიღო რომ მერე უკვე ესე რაღაცა დაწყნარებულზე უკეთესად ერთ რაღაცაზე ფოკუსირებული ვიყო. ნინის რამდენი იქნა თქვენ? 2. შენი იყოს, ნე? მაგისი იყოს სადაც. უკეთესი. ნამდვილად დავითანხმები ნატას რომ პარალელურად რაღაცეების კეთება კარგად შეუძლია. რაშიც მე ვერ მივყვები ხოლმე. მე საბალანსებ ერთმანეთს. მულტიტასკინგი უფრო ქალების საქმეა და ეგ რაღაცა ევოლუციურადაც მოყვება, რომ ქალები უკეთესი მულტიტასკერები ვართ. ნამდვილად. ეგ შეერთამიგია ხოლმე სხვათა შორის. ეგ აზრი რომ ქალები უფრო ხო? რამის ვარიგე? მაგრამ აი ახლა რაღაცა შაკო რომ მუშაობს, აი მუშაობის ისინი რომ შევადაროთ ზუსტად მაგაზე ვფიქრობ ხოლმე რა. ანუ მე რომ რაღაცას მუშაობ, რაღაცას ვაკეთებ და ამ დროს მეილი მომივიდა. შემიძლია წამიერად გავხსნა ეს მეილი, ვუპასუხო და დავუბრუნდე ისევე, ანუ აი რაღაცა 10 წუთი დავხარჯო იმეილზე და გავაგზავნო ისევე იგივენაირად ის რასაც ვაკეთებ. შაკო არის მაგას არასდროს. შაკო დაამთავრებს იმ საქმეს, რასაც აკეთებდა და მერე უპასუხებს იმეილს, ან მერე უპასუხებს იმ შექმნას. ხო, იმიტომ რომ ჩემთვის ერთი საკითხიდან მეორეზე გადართვას რაღაცა დრო ჭირდება მაინც რაც არ უნდა იყოს. ანუ ეგ ყველაზე კარგად ჩანს ხოლმე, როცა უფროსები ძირითადად მყავს ხოლმე მამაკაცები რა ვიშთანაც რა. და ანუ იმათთან რომ ლაპარაკობ ხოლმე ძალიან საყვარლები არიან რომ ესე აი ახლა მე ამაზე მოვჭი უკვე ლაპარაკს და ახლა შემდეგი და ძალიან ესე on the point ტიპი ვარ ხოლმე ზოგადად რა. კიდე როგორ არის? ისინი მოიცაენ წამი. ანუ ეგეც შეძენადის ქილია და გააჩნია შენი სამსახურის გარემო რამდენად მოითხოვს მაგას. თუ შენი სამსახურში ითვალისწინებს რომ შეიძლება რაღაც ძალიან სასწრაფო იყოს, რომელზეც ძალიან უეჭველი ეგრევე უნდა უპასუხო, უფრო მეტად გაქვს მაგის мотивация რომ ჯერ იმეილს ნახო რა არის მინიმუმ წაიკითხო რაც გთხოვენ და რა თქმა უნდა გადაავლო თვალი რომ რამე ზოგადად ადამიანს არ აქვს ეგეთი სამსახური და შეუძლია რომ ჯერ ერთი შვიდად მორჩეს და მეორე გააგრძელოს. შაკოს აქვს თქო და მაგიტო ანუ ჩემი და შაკოს სამსახური მეტნაკლებად მაგ სტილით გავს. ეგეც მგონია რომ ძალიან სწავლებადია რა. ვიღაცებს შეიძლება ბავშვობიდან მოყვებათ და არა აკადემიური ცხოვრებიდან და არა კორპორატიული. აი არ ვფიქრობ მე რომ აკადემიური სკილია, მე მგონია რატომღაც კომაროს ვაბრალებ ხოლმე სულ მაგ სკილს. ხო, მაგრამ იქ გამოგიმუშავდა აი ყველაფერი. მე ზოგადად ყველა კომარში არ ვიყავით. ნუ არ არის ის გარემო რომელიც მაგისკენ გიბიძგებს. მე არ მგონია ეგ. კომაროვი უფრო კონცენტრირებულია კონკრეტულ მიმართულებით. მაგრამ იცი რა არის? კომაროვი დაგვეხმარა, ჩემი აზრით, რომ რაღაცა ეს სხარტი აზროვნების განვითარებაში დაგვეხმარა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ მულტიტასკინგში. აი სამზარეულოში იგრძნობა ხოლმე ძალიან ადამიანებზე, რამდენად მულტიტასკერია. მე თან მიალაგო თან იმას. ხო, ისეთ ადამიანებთან შეხება, რომ აი როქშია, ელოდები რომ მალე გაამზადებს და პარალელურად ვერ აკეთებს რაღაცებს, რომ თან იქ ვიდაჭრას. თან ელაპარაკება თან. პარალელურად რაღაცა მოთუშოს თუ შურიოს და ან მან იგრძნობა რამდენად არა მულტიტასკერია. კი, ეგეც ახლა ორი და სახში მიტანები. რამდენი ხანია იხვეწება შაკო ორი დამიწე. ორი. ასე დარწმუნებული არ ყოფილი. შაკო, შენ ჯოკერიც გაგვიმხილი ამასობა. შენ გონია დამავიწყდა რა არა? მე მგონია რომ კომუნიკაცია შემიძლია კარგად სხვადასხვა ტიპის ადამიანებთან და კონფლიქტის განეიტრალება. საკმაოდ არაკონფლიქტური ადამიანი ვარ ზოგადად და მაგეც ერთ-ერთი ხო არ თვლიან რომ პირველ ერთ შეხედვით ყოველ შემთხვევაში არ გონია ხალხს რომ არაკონფლიქტური ვარ. მაგრამ ვარ. და ხო კომუნიკაციის უნარი ჩემი აზრით არის ჩემი მთავარი ნიჭი რომელიც დაფარულია და შეიძლება რაღაც მომენტებში გამოვიყენო ხოლმე. მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე არაკონფლიქტური ადამიანი ხარ, ვისაც ვიცნობ. ნატაზე მაგას არ ვთვლი. იმიტომ კი არ გეუბნები რომ კარგად ისო და დიდი ხარ ვთვლი, ანუ რაღაცა კომპლიმენტად
ვეტყოდი ყველას, მაგრამ ნატაზე მაგას არ ვთვლით და შენზე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე არაკონფლიქტური ადამიანი ხარ მათ შორის, ვისაც ვიცნობ. მადლობა. რომ არც რეალო რო თქვი, მგონია რომ არა, მეც ვეთანხმები აბსოლუტურად, რომ შაკო არის, даже ქალებში და კაცებში კი არა, ზოგადად ყველაზე არაკონფლიქტური, ერთ-ერთი ყველაზე არაკონფლიქტური ადამიანია, ვისაც ვიცნობ. მადლობა. კომპლიმენტად მივიღებდი. ნინიც ძალიან არაკონფლიქტურია, ვიცნობ ხალხო და შეგიძლიათ ვენდოთ რომ მაქვს სწორი შეფასების უნარი. კი, ჩემი ცხოვრების ნახევარზე მეტი. ნამდვილად. თქვენ ორს გიცნობთ მაგათა მეტი. მე არ გიცნობ მაგდენი ხანია, მაგრამ მეც მასე ვფიქრობ ზუსტად რა სიტუაციებშიც შექსწრები ვარ და მქონია ურთიერთობა ერთ-ერთი ყველაზე არაკონფლიქტური ადამიანი ხარ ჩემთვის პირადად ეს რაღაც საფრთხილო გვინდა. დიპლომატიური ადამიანი. აი, მარტო არაკონფლიქტური. ეხლა მომიგივდა ექსა წინადადება სიტყვა, მაგრამ ვერ გავიხსენე მე. აი, შენ ხარ არაკონფლიქტური, მაგრამ დიპლომატიური მთლად ეგრეთ ძალიან არა, შენ არიდებ. ჩემი აზრით კონფლიქტებს თავს რა გაურბიხარ და ეს დიპლომატიური ეს ცდილობს რომ სწორად შეგაფასე ნამდვილად. კი. მადლობა. მაგრამ მე მინდოდა ეგ სიტყვა მეთქვა და დამავიწყდა. ისე რას ვთქვით, მათ პუნქტებს შეიცვალეთ, აი მაგალითად ვთქვით რომ სკოლის პერიოდში ნაკლებად დიპლომატიურები იყავით, უნივერსიტეტის პერიოდში უფრო დიპლომატიურები გახდით სამსახურში პირიქით. სამსახურში კი მგონია რომ ძალიან გავიქრებდება. უფრო დიპლომატიური გახდი? ჩემს გადაფასდება დროთა განმავლობაში რა, როდის როგორ გჭირდება. რაღაცა რესურს მოითხოვს და რაღაც მომენტებში შეიძლება უბრალოდ არ იყოს მნიშვნელოვანი ის გარემო ის სიტუაცია და უბრალოდ აი მე მაგალითად სკოლის პერიოდში საერთოდ არ ვიყავი დიპლომატიური და თუ მჯეროდა რომ მართალი ვიყავი, საერთოდ არ ვფიქრობდი ეს ჩემი სიმართლე ისე მეთქვა რომ ვიღაცისთვის მოსაწონად მიმეწოდებინა. უნივერსიტეტში ბევრად დიპლომატიური გავხდი და მაგას ძალიან მყენებდი, განსაკუთრებით ლექტორებთან კომუნიკაციისას. სამსახურში ბევრად ნაკლებად დიპლომატიური ვარ, ვიდრე უნივერსიტეტში ვიყავი, მაგრამ მაგასაც თავისი მიზეზები აქვს, რომ აი ხანდახან გჭირდება, რომ ესე ზედმეტად არ ეხვეწო, არ მოერგო იმის ინტერესებს, რომ ეფექტური შედეგი მიიღო. აი წაღერად თქვი რომ მე უნატაზე ვარ ვფიქრობ, არც მე არ ვფიქრობ, რომ არაკონფლიქტური ადამიანი ვარ ზოგადად. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არის საჭიროებები, აი შაკოსთვისაც მithქვამს ხანდახან, რომ და იცი არ გვითქვამს ისინი. ჩვენ და შაკო პასი, შაკო ორი თქვი მე. ხა, ორი. ჩვენ მოვიდით და თქვი დავიწყო, მეგონა რომ მულტიტასკერი. დღეს დაიმსხრა. ძალიან უკმაყოფილო ვარ. ორი კამი ამ დროს და მეც ორი ვთქვი. და არა ეს არის იმსხრევა. ორია შედგა. მოდით ხალხო ჩვენთან და დაგინგრევთ ყველანი. წერო თასკიბე მაგას რამდენ წუთია. ოკეი. არა თან რას ვიძახდით რომ მე მგონია რომ რაღაცა მომენტში აუცილებელია რა. ანუ ვიღაცამ უნდა აიღოს თავის თავს ეს კონფლიქტები და მე ამ მაგიტაზე ჩემი მე და შენ უფრო მეტად ვართ ანუ იმიტომ რომ კონფლიქტები აიღოს რა შეიძლება დააცხონ ერთმანეთს. ანუ და კონფლიქტი ხა ხელით შეხებას ხوار გულისხმობ ანუ რაღაცაზე კამათი. ანუ და თან მე მგონია რომ აი რაღაცა არ ვიცი შაკოს კიდე უფრო სხვა რაღაც მოყვება რა და ეგ აძლევს პრივილეგიას. მე და შაკო ხშირად ვკამათობთ ხოლმე ამ თემაზე, მაგრამ შაკოს როგორც კაცს ბევრად უფრო მარტივად უსმენენ და ბევრად უფრო მარტივად იღებენ მის გადაწყვეტილებებს. ჩემი როგორც ქალის და ანუ სამსახურში ყველგან მგონია რომ ბევრად უფრო მეტი რაღაცის მტკიცება გვიწევს და სტატუსების შექმნა გვიწევს, იმიტომ რომ ესე ავტომატურად რაღაც აი ძალიან ბევრჯერ მინახავს რომ შეხვედრაზე დავმჯდარ ვარ აი რაღაცა სერიოზულ თემაზე უნდა ვისაუბროთ სამსახურში და აი რომ ხედავ რომ ონლაინ შეხვედრები ფიზიკურსაც არ ვლაპარაკობ. და აი როგორი იმედგაცრუებული სახე აქვს და ანუ რაღაცა მთელ უნივერსიტეტს რო წარმოვადგენდი მე მოლაპარაკება და რა ანუ აი რაღაცა გოგო არის. ანუ აი მართლა მიგვიძნა და მე აი მუდმივად გიწევს ამის მტკიცება რომ არა შენ სერიოზულად უნდა აღიქვან რა. როგორც აღნიშნა ნატამ ეს ერთი ისეთ საკითხია რომელზეც ვერ თავხდებით. კამათობთ და არა ვერც თავხდებით, იმიტომ რომ მე არ ვთვლი რომ პოსტულატია ესე რადგან ხარ რომ ნაკლებად გიღებენ ასე შემდეგ არსებობენ ადამიანები რომელსაც ჩემი აზრით არაჯანსაღი შეხედულება აქვს რაღაც საკითხებთან დაკავშირებით და ესეთი ადამიანები არ არსებობენ მარტო იმ მიმართულებით რომ აი ქალია და არ მივაქცევ ყურადღებას რაღაცა რა
შეიძლება ვიღაცას გქონდეს მაგალითად დაბალ კაცზე. ნუ დაბალია. ხო, მაგრამ უფრო ნაკლები არის, ანუ ზოგადად ქალებს რო არასერიოზულად აღიქვამენ უფრო მეტად შედარებით. ხო, შედარებით რაღაცებზე ვსაუბრობთ ახლა. ეს გამოავლეს ნატა მის კონფლიქტურობა. შედარებით რაღაცებზე აი, მე ვსაუბრობთ ვეთახმები, ჩვენ. უბრალოდ მგონია, რომ მაგ ყველაფერზე აქცენტი, რომ ქალების კომპეტენციაში უფრო მეტად შეაქვთ ეჭვი, კიდევ უფრო მეტად აღრმავებს იმ თემას, რომ კიდევ უფრო მეტად აპროვოცირებს მაგ ყველაფერს და პირიქით ჯობია, ხო, მეტი რაღაცის მტკიცება გვიწევს ქალებს. მაგაში ვეთახმები, მაგრამ ნუ სამაგიეროდ ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, ვიდრე თუნდაც 20 წლის ხო, რა წინ. შედარებით. რა თქვენი ვალია, რომ ეს ხო, და არა, ყველაფერი უყურეთ, აი, იყო გამოწვევა და გავაუმჯობეს. ანუ მაგრამ ესეთი რაღაცები არის თქო საჭიროა წინ რო წავიდეთ ანუ ესენი რო ამტკიცებ ამას და ანუ ეს იმიტომ რომ მეორე შეხვედრაზე ეგრე აღარ შემოდიან ხვდები და ანუ სხვა მეტი ძალისხმევის ჩადება გჭირდება ამ ყველაფერში. აი კარიერაშიც რო დაწინაურდე მგონია რომ მეტნაკლებად ქალებს თანაბარ უბრალოდ ახლა გადავიდით თემიდან კონფლიქტები და მე რაღაცების მტკიცება რა და ჩემს ეგორი ერთი არ არის ნამდვილად ძალიან სხვადასხვა რაღაცა არის კონფლიქტი ჩემი აზრით ვერაფერს ვერ დაამტკიცებს. არა მე დიპლომატიაზე ვიგულისხმობდი რა და კამათზე ტუსია? აწერია. ჩვენ დეფექტიანი კარტი გვაქვს. ეს არის სოფლის ნამდვილი აურა. კარტი უნდა ატყდეს. That's fine. Okay, cool. აი ყველამ თქვით ხო ვის რა აკვირვებს არ მინდოდა ეს. რა არ გინდა დავაყვავი არჩევანი ქონდა კიდე 3 გაქვს წესიც. ხო, კი. ესე ეს ახლა 3 თან გაქვს თუ? 2. მოდი ავრიეთ? არა ვრიეთ. მოდი თან კარტში დავეშვათ და ეხა არის გამეგობრები. ამ წამს აი ახლა რომ გქონდეს კარტი ჯოკერი რო გეჭიროთ ხელში და აი ჯოკერთან მიმართებით აი ამ თამაში რა წესს დაამატებდით აი პრაქტიკულად არის რა